Problema Kutaisi Nikias Kuchis მიმდებარე ტერიტორიის მოსახლეობა ანტისანიტარიას უჩივის, ეგრეთ წოდებული სამხედრო დასახლების მცხოვრებლები მიზეზად იქვემდებარეს სასაკლაო სასახელებენ. ვითარებას გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები უკვე სწავლობენ, სასაკლაოს ადმინისტრაცია კი ტელეკამერებს გაუბნის. Kutaisi, მდინარე რიონის პირას მსგავსი სიტუაცია უკვე წლები არსებობს. Უსიამოვნო სუნი და ანტისანიტარია მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას აწუხებს. Kutaisis ეგრეთ წოდებული სამხედრო დასახლების მცხოვრებლები ამბობენ, რომ ვითარება გაუსაძლისია. Სუნი არის აქ ვერ ვშდებით ზაფხულში, გაზაფხულზე, მოდის სასწაული სუნი. Საქონები აგერ დადიან დასეინობენ ეზოში და კი ხედავთ ახლა რა მდგომარეობაა. Მიზეზი რიონის პირას მდებარე სასაკლაო და ფერმა, საიდანაც ადგილობრივების თქმით პირუტყვი ყოველ დღე გადმოდის. Ისინი ნათესებსაც ანადგურებენ. Ყავთ მაგათ მწყემსი, თვითონ მწყემს ადგილზე, მაგრამ ყოველ თითქმის ყოველ დღე, თითქმის ყოველ საღამოს ეს საქონლები რო გამოეფინება, ვერანაირი ნარგავს ვერ დარგავ. Არის საშინელი სიტუაცია, აქ ვერ გაიგებ ეს სოფლის ორღობია თუ ქალაქის ერთ-ერთი უბანი. Ფერმის და სასაკლაოს ადმინისტრაციამ დღეს ტელეკამერებთან კომენტარის გაკეთება არის სურვა. Situacijas adgilze ukve stavloben garemos datsvis saministros zarmomadgenlebi, rogorc dges uqebashi ganatskhades ukve gamovlenilia konkretuli darkhovebits. Ნარჩენებთან დაკავშირებით ნარჩენების მართვის კოდექსით არის განსაზღვრული კონკრეტული სანქციები იმ შემთხვევაში თუ ხდება ცხოველური ნარჩენების გარემოში დაყრა ამ მიმართულებითაც გაატარებს დეპარტამენტი რეაგირებას და ასევე ჩვენ აუცილებლად მასალებს გადაუგზავნით სურსათ ეროვნულ სააგენტოს რომელიც სასაკლაოს მოწყობის ტექნიკურ რეგლამენტზეა პასუხისგებელი რამდენად შესაბამისობაშია ეს სასაკლაო იმ ტექნიკურ რეგლამენტებთან ამას ჩვენ მიმართავთ სურსათ ეროვნულ სააგენტოს Როგორც უწყებაში ამბობენ, მსგავსი შემთხვევები საკმაოდ ხშირია. 2015 წლიდან დღემდე სულ 2233 დარღვევაა გამოვლენილი. Აქედან გარემოსთვის მიყენებულმა ზიანმა ჯამში 145000 ლარამდე შეადგინა.